სადაზღვო ორგანიზაცია ედის სადაზღვო მომსახურებას და მოიზიდავს პრემიებს, რომელიც უზრუნველყოფს სადაზღვო ორგანიზაციის აკვიზიციური ხარჯების დაფარვას, რისკებისა და პრეტენზიების მომსახურების ხარჯების დაფარვას, აგრეთვე სადაზღვო ორგანიზაციის მართვის ხარჯების დაფარვას, სადაზღვო ორგანიზაციის მოგების მიღებას. ამავე დროს სადაზღვო პრემიის უმთავრესი დანიშნულება სადაზღვო ორგანიზაციის მიერ აღებული სადაზღვო ვალდებულებების შესრულების, ანუ დაზარალებულთათვის სადაზღვო ანაზღაურების გაცემის უზრუნველყოფა. სადაზღვო საქმიანობის პროცესში სადაზღვო ორგანიზაცია აკეთებს მომავალი ზარალების პროგნოზს. ამ სიდიდის ზუსტი განსაზღვრა იდეალური სადაზღვო პორტფელის არსებობის შემთხვევაშიც კი შეუძლებელია, თუმცა მიახლოებითი მეთოდებით შეიძლება პროგნოზირება იმის, თუ მოცემული საარგებლო თარიღისათვის როგორი იქნება სადაზღვო ორგანიზაციის მომავალი ვალდებულებების სიდიდე. სადაზღვო ორგანიზაცია მიღებული პრემიიდან ქმნის სადაზღვო რეზერვებს, რამაც უნდა უზრუნველყოს მომავალი ზარალების ანაზღაურება. საქართველოს კანონის დაზღვევის შესახებ მესამე თავის მსხვერპლის ფინანსური სიყარის უზრუნველყოფა მუხლი მეცამეტის მიხედვით მსხვერპლის ფინანსური სიყარის უზრუნველყოფის საფუძველია სადაზღვო რეზერვების სისტემის არსებობა. სადაზღვო ორგანიზაციების რეზერვები იყოფა შემდეგ სახეობად. ეს გახლავთ სიცოცხლის დაზღვევის რეზერვები, სიცოცხლის დაზღვევის გარდა დაზღვევის სხვა სახეობის რეზერვები, ანუ დაზღვევის რისკობრივი სახეები. ასეთი გამიჯვნა დაპირობებულია დაზღვევის სხვადასხვა შინაარსით, ფუნქციებით და ამოცანებით, რისკის ბუნებით, აგრეთვე ტარიფების გაანგარიშების მეთოდოლოგიით. სიცოცხლის დაზღვევის რეზერვები დაკუთვნილია სიცოცხლის დაზღვევის კონტრაქტების ვალდებულებების დასაკმაყოფილებლად. ბევრ ქვეყნებში იგი შედგება ორი ნაწილისაგან. ეს გახლავთ მათემატიკური რეზერვები, რომლებიც დაკუთვნილია მომავალი ანაზღაურებისათვის, და მეორე გახლავთ რისკის გაძლიერებული ფაქტორის რეზერვები, რომელიც განკუთვნილია მიმდინარე ანაზღაურებისათვის. რაც შეეხება დაზღვევის რისკობრივი სახეების მიხედვით რეზერვებს, იგი მოიცავს გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვს, განცხადებული, მაგრამ დაურეგულირებელი ზარალების რეზერვს, მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალების რეზერვს, ასევე სტაბილიზაციის რეზერვს და სხვა რეზერვებს. სადაზღვო რეზერვების შემადგენლობა შეიძლება გამოსახოთ ნახაზზე. როგორც ნახაზზეა გამოსახული, სადაზღვო რეზერვები შედგება სიცოცხლის დაზღვევის რეზერვისაგან, გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვისაგან, სტაბილიზაციური რეზერვისაგან, ზარალების რეზერვისაგან და სხვა რეზერვისაგან. თავის მხრივ ზარალების რეზერვი შედგება განცხადებული, მაგრამ დაურეგულირებელი ზარალების რეზერვისაგან და მეორე გახლავთ მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალების რეზერვი. ცხრილში გამოსახულია სადაზღვო რეზერვების კლასიფიკაცია მათი მიზნობრივი დანიშნულების მიხედვით, მომავალი და მიმდინარე ანაზღაურების განსახორციელებლად. მომავალი ანაზღაურებისათვის დაზღვევის რისკობრივი სახეები მოიცავს გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვს და სტაბილიზაციურ რეზერვს. მიმდინარე ანაზღაურებისათვის დაზღვევის რისკობრივი სახეები მოიცავს განცხადებული, მაგრამ დაურეგულირებელი ზარალების რეზერვს, აგრეთვე მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალების რეზერვს. რაც შეეხება სიცოცხლის დაზღვევას, მომავალი ანაზღაურებისათვის
იგი მოიცავს მათემატიკურ რეზერვს, ხოლო მიმდინარე ანაზღაურებისათვის კი რისკის გაძლიერებული ფაქტორის რეზერვს. სადაზღვო რეზერვები წარმოადგენს სადაზღვო ორგანიზაციის მიერ დადებულ სადაზღვო ხელშეკრულებებზე არსებული იმ სადაზღვო ვალდებულებების სიდიდეს, რომლებიც არაა შესრულებული მოცემული საავიწყო თარიღისათვის. ზოგადად, სადაზღვო რეზერვი არის ზარალების ასანაზღაურებლად გადადებული თანხა. ამ ვალდებულებათა ნაწილი შესაძლოა უკვე დამდგარია, მაგრამ სადაზღვო ორგანიზაციის მიერ არ არის შესრულებული, ხოლო ვალდებულებათა ნაწილი მომავალში დადგება. სადაზღვო ორგანიზაცია ამ შემთხვევას ითვალისწინებს სადაზღვო რეზერვების ფორმირების პროცესში. უკვე მომხდარი მოვლენებისაგან წარმოშობილი ვალდებულებების დასაფარავად იგი ქმნის ზარალების რეზერვებს, ხოლო მომავალში მოსახდელი ზარალებისათვის გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვებს. გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვი მომავალი ზარალის ანაზღაურებისათვის განკუთვნილი რეზერვია. რეზერვები იქმნება გარკვეული საავიწყო პერიოდებისათვის. გამოუმუშავებელი რეზერვის შექმნის საჭიროება ჩნდება მაშინ, როდესაც სადაზღვო დაფარვის და ვალდებულებების წარმოშობის პერიოდი სრულდება საავიწყო პერიოდს. პრემიის ის ნაწილი, რომელიც მოხმარდა საავიწყო თარიღამდე დამდგარი ვალდებულებების შესრულებას, სადაზღვო ორგანიზაციისათვის წარმოადგენს გამოუმუშავებელ პრემიას. ხოლო პრემიის ის ნაწილი, რომელიც სცილდება საავიწყო პერიოდს და განკუთვნილია მომავალი ზარალების ანაზღაურებისათვის, რომლებიც შეიძლება წარმოიშვას შემდგომ საავიწყო პერიოდებში, წარმოადგენს გამოუმუშავებელ პრემიას. არსებობს გამოუმუშავებელი პრემიის განგარიშების სხვადასხვა მეთოდი, რომელიც გამოიყენება გარკვეული დაშვების დროს. პირველი დახლავთ შემთხვევები, როდესაც სადაზღვო პორტფელი კარგადაა დაბალანსებული. რისკიც, სადაზღვო პასუხისმგებლობის წარმოშობაც და სადაზღვო პრემიებიც თანაბარია და თანაბრადაა გადანაწილებული დროში. ამ შემთხვევებში გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვის შექმნის ძირითადი პრინციპია საბაზისო პრემიებისა და დაზღვევის პერიოდის დარჩენილი დროის პროპორციულობა. საავიწყო თარიღია 2010 წლის 31 დეკემბერი. 2010 წლის 1 ივლისს დადებულია ერთწლიანი დაფარვის სადაზღვო ხელშეკრულებები. ამ რისკებზე სადაზღვო ორგანიზაციის პასუხისგებლობა ვრცელდება 2011 წლის 1 ივლისამდე. ანუ სადაზღვო ვალდებულებების წარმოშობის პერიოდი საავიწყო პერიოდს გადაცილებულია 6 თვით. საავიწყო თარიღისათვის გასულია პერიოდის შესაბამისი სადაზღვო ვალდებულებები. 6 თვე უდრის სადაზღვო პერიოდის 1/2-ს. და დარჩენილია სადაზღვო ორგანიზაციის პერიოდის შესაბამისი ვალდებულებები, ანუ 6 თვე უდრის სადაზღვო პერიოდის 1/2-ს. სადაზღვო პრემიების სიდიდე ასახავს მიღებული რისკების, აღებული სადაზღვო ვალდებულებების სიდიდეს. გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვი პირდაპირ პროპორციულია სადაზღვო ორგანიზაციის მომავალი ვალდებულებების. თუ საავიწყო თარიღად ჩავთვლით დაზღვევის დაწყების თარიღს, ანუ სადაზღვო ვალდებულებები უდრის 100%, გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვი იქნება საბაზისო პრემიის 100%, ნეტო პრემიას გამოკლებული დაზღვევის პრემია. რაც მეტი დრო გადის დაზღვევის დაწყების თარიღიდან, მით უფრო მცირდება მომავალი ვალდებულებების სიდიდე და შესაბამისად პროპორციულად მცირდება გამოუმუშავებელი პრემიის სიდიდეც. მოყვანილ მაგალითში გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვის სიდიდე იქნება
პირველ ივლისს დადებულ სადაზღვო ხელშეკრულებებზე მოწოდული ნეტო პრემიის 50%. იმ ერთწლიანი სადაზღვო ხელშეკრულებისათვის, რომლებიც დადებულია 2010 წლის 1 ოქტომბერს, გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვი იქნებოდა მიღებული ნეტო პრემიის 3/4. რადგანაც საღრიცხო თარიღისათვის, ანუ 2010 წლის 31 დეკემბრისათვის, გასულია სადაზღვო ვალდებულებათა 1/4 ნაწილი და დარჩენილია 3/4 ნაწილი. 2011 წლის 1 ოქტომბრამდე უდრის 9 თვეს, რაც უდრის სადაზღვო პერიოდის 3/4 ნაწილს. გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვის გამოანგარიშების სხვადასხვა მეთოდი არსებობს. ეს გახლავთ სადაზღვო პერიოდის დარჩენილი დროის პროპორციულად. 1/24-ის მეთოდი, 1/12-ის მეთოდი, 1/18-ის მეთოდი. თუ სადაზღვო პორტფელი კარგადაა დაბალანსებული და სადაზღვო რისკები დროში თანაბრადაა გადანაწილებული, გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვის გამოანგარიშება ხდება მეთოდით სადაზღვო პერიოდის დარჩენილი დროის პროპორციულად. საღრიცხო თარიღისათვის გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვი უდრის საბაზისო პრემია გამრავლებული დარჩენილი პერიოდი დღე, შეფარდებული სადაზღვო პერიოდ დღეზე. აღნიშნული მეთოდი ყველაზე ზუსტი და ობიექტურია, თუმცა მისი გამოყენება საკმაოდ შრომატევადი და რთულია. სხვადასხვა შემთხვევაში გამოიყენება რეზერვის გაანგარიშების სხვა მიახლოებითი მეთოდები. თუ დაუშვებთ, რომ სადაზღვო დაფარვები ძალაში შედის და პრემიის გადახდა ხდება ყოველი თვის დასაწყისში და დაზღვევის პერიოდია 1 წელი, ანუ 12 თვე, შესაძლებელია გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვის გაანგარიშების 1/12-ის მეთოდის გამოყენება. ამ შემთხვევაში იანვრის დასაწყისში მოზიდული პრემიის 31 დეკემბრისათვის, ანუ სადაზღვო პერიოდის დასრულებისათვის, 12/12 ითვლება გამოუმუშავებლად. თებერვლის დასაწყისში მოზიდული პრემიის 11/12-ია გამოუმუშავებელი, ხოლო 1/12 გადადის გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვში და ასე შემდეგ. დეკემბრის დასაწყისში მოზიდული პრემიის 1/12 ნაწილი იქნება გამოუმუშავებელი, ხოლო 11/12 გადავა რეზერვში. თუ დაუშვებთ, რომ პრემიები თანაბრადაა გადანაწილებული თვის განმავლობაში, შესაძლებელია 1/24-ის მეთოდის გამოყენება. ამ შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს, რომ სადაზღვო დაფარვები ძალაში შედის და პრემიების გადახდა ხდება ყოველი თვის შუა პერიოდში, ანუ 14 რიცხვში, და დაზღვევის პერიოდი დაყოფილია 24 ნაწილად. შესაბამისად, დაზღვევის პერიოდის საღრიცხო თარიღს გადაცდენილი ნაწილის პროპორციულად გამოუმუშავებელი პრემიის რეზერვში გადადის იანვარში მოზიდული საბაზისო პრემიის 1/24 ნაწილი. თებერვლის საბაზისო პრემიის 3/24 ნაწილი და ასე შემდეგ. დეკემბერში რეზერვში გადავა საბაზისო პრემიის 23/24 ნაწილი. თუ დაუშვებთ, რომ სადაზღვო პრემიები თანაბრადაა გადანაწილებული მთელი წლის განმავლობაში, შეიძლება ჩაითვალოს, რომ სადაზღვო პერიოდის დაწყებისა და პრემიების გადახდის თარიღია 1 ივლისი და 31 დეკემბრისათვის გამომუშავებული პრემია შეადგენს საბაზისო პრემიის 1/2-ს, ხოლო დარჩენილი 1/2 ნაწილი გადადის რეზერვში. გამომუშავებელი პრემიის განგარიშების მეორე მეთოდი, რომლის გამოყენება შესაძლებელია გარკვეული დაშვების დროს, წარმოადგენს შემთხვევები, როდესაც რისკი არაა თანაბრად გადანაწილებული დროში და სადაზღვო პასუხისმგებლობა დგება სადაზღვო პერიოდის დასრულებისას.
ბუნებრივია ამ დროს პრემიებისა და დაზღვევის პერიოდის პროპორციულობის პრინციპის გამოყენება შეუძლებელ წარმოადგენს. ძირითადად ასეთ შემთხვევებში გამომუშავებელი პრემიის რეზერვი შეადგენს საბაზისო პრემიის 100%. შემდეგი გახლავთ შემთხვევები, როდესაც სადაზღვო პასუხისმგებლობის დადგომის დრო არ შეიძლება განისაზღვროს ზუსტად. ასეთი შემთხვევებისათვის გამომუშავებელი პრემიის რეზერვის გამოანგარიშებისათვის რაიმე ერთი უნივერსალური მეთოდი არ არსებობს. გათვლები ეფუძნება სადაზღვო ხელშეკრულებების, საკუთარი გამოცდილებისა და სტატისტიკური მონაცემების ანალიზს. ზარალების რეზერვები იქნება მომხდარი, მაგრამ ჯერ კიდევ დაურეგულირებელი ზარალების ასანაზღაურებლად. ზარალების რეზერვები მოიცავს მომხდარი, მაგრამ გამოცხადებელი ზარალების რეზერვებს, აგრეთვე დარეგულირების პროცესში მყოფი ზარალების რეზერვებს, აგრეთვე დამტკიცებული, მაგრამ არანაზღაურებელი ზარალების რეზერვებს. განვიხილოთ ზარალების ციკლი. ზარალების ციკლი ზარალის დადგომიდან მის ანაზღაურებამდე რამოდენიმე ეტაპს მოიცავს. პირველი გახლავთ ზარალის დადგომა. სადაზღვო შემთხვევა, ანუ ზარალის დადგომა, წარმოშობს სადაზღვო ორგანიზაციის სადაზღვო ვალდებულებას, მიუხედავად იმისა, იცის თუ არა სადაზღვო ორგანიზაციამ ზარალის დადგომის ფაქტის შესახებ. მეორე გახლავთ ზარალის განცხადება. ზარალის დადგომიდან გარკვეული დროის გასვლის შემდეგ სადაზღვო ორგანიზაცია იღებს სადაზღვო პრეტენზიას, განაცხადს ზარალის შესახებ. ზარალის დადგომიდან ამის შესახებ განცხადებამდე პერიოდი შეიძლება ძალიან მოკლე ან ძალიან ხანგრძლივი იყოს. სადაზღვო ორგანიზაციას ავტომობილის გატაცების შესახებ დაზარალებულმა შეიძლება ძალიან სწრაფად, ფაქტის მოხდენის დღესვე განუცხადოს. კირთის დაზღვევაში შეიძლება ზარალის დადგომიდან განცხადებამდე რამოდენიმე კვირაც და თვეც კი გავიდეს. პასუხისმგებლობის დაზღვევაში, მაგალითად ეკოლოგიური დაბინძურების შესახებ, ზარალის გამოვლენას და მის განცხადებას შეიძლება წლებიც კი დაშიოს. შემდეგ გახლავთ ზარალების შესწავლა. სადაზღვო პრეტენზიის რეგულირებისას ხდება სადაზღვო შემთხვევის დადგომასთან ზარალთან დაკავშირებული მონაცემების შესწავლა. აქაც ამ პროცესს შეიძლება ძალიან მოკლე დრო დასჭირდეს, მაგალითად ავტომობილის გატაცების შემთხვევაში. ამ წლების მანძილზეც კი გაიწევოს დაუშვათ პასუხისმგებლობის დაზღვევის შემთხვევაში. შემდეგ გახლავთ ზარალების დამტკიცება. ზარალის შესწავლის შემდეგ სადაზღვო ორგანიზაცია იღებს გადაწყვეტილებას ზარალის ანაზღაურების ან არანაზღაურების შესახებ. შემდეგ გახლავთ ზარალების ანაზღაურება. დადებითი გადაწყვეტილების შემთხვევაში სადაზღვო ორგანიზაცია გასცემს სადაზღვო ანაზღაურებას. ეს შეიძლება ზარალის ანაზღაურებაზე გადაწყვეტილების მიღებიდან ერთ დღეში ან რამოდენიმე კვირაში მოხდეს. ზარალების ციკლის თითოეულ ეტაპზე სადაზღვო ორგანიზაცია სხვადასხვა მონაცემებს ფლობს ზარალთან დაკავშირებით. ზარალის რეზერვები ზარალის ციკლის მიხედვით შეიძლება იყოს მომხდარი, მაგრამ გამოცხადებელი ზარალების რეზერვი, ასევე პროცესში მყოფი ზარალების რეზერვი, დამტკიცებული, მაგრამ არანაზღაურებელი ზარალების რეზერვი, სააღრიცხვო პერიოდში მომხდარი ზარალები, ასევე ზარალიანობის მერყეობის რეზერვი და სხვა რეზერვები. განვიხილოთ მომხდარი, მაგრამ გამოცხადებელი ზარალების რეზერვი. ზარალების ციკლის პირველ ეტაპზე ზარალი დადგა, მაგრამ ამის შესახებ ჯერ კიდევ არ არის განცხადებული. მიუხედავად იმისა, რომ ამავდროულად წარმოიშვა სადაზღვო ორგანიზაციის პასუხისმგებლობაც, მძღოლს ამ ფაქტის შესახებ
არა აქვს არავითარი ინფორმაცია. ამ სახის ზარალების ასანაზღაურებლად სადაზღვო ორგანიზაცია ქმნის მომხდარი, მაგრამ გამოცხადებელი ზარალების რეზერვს. ამ ეტაპზე უცნობია ზარალების რაოდენობა და სიდიდე. და შესაბამისი რეზერვების შესაქმნელად სადაზღვო ორგანიზაცია იყენებს საკუთარ გამოცდილებას და სხვადასხვა აქტუარულ მეთოდს. მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალების რეზერვის სიდიდის გასაანგარიშებლად შეიძლება აღებულ იქნას სადაზღვო ორგანიზაციის საქმიანობის პრაქტიკიდან აღებული შემდეგი მონაცემები. ყოველდღიურად ხდება საშუალოდ არაოდენობის ზარალის განცხადება. ზარალის განცხადებისათვის საჭიროა საშუალოდ ბედღე. თითეული ზარალის საშუალო სიდიდეა ცელარი. მაშინ დროის ყველა მომენტში იარსებებს აგამრავლებული ბერაოდენობის მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალი. ხოლო ზარალების სრული სიდიდე და რეზერვის სიდიდეც იქნება აგამრავლებული ბეზე გამრავლებული ცეს ტოლი. ყოველდღიურად ხდება 15 ზარალის განცხადება. ზარალის დადგომიდან განცხადებამდე პერიოდია 7 დღე. ზარალების საშუალო სიდიდეა 10000 ლარი. საღრიცხო თარიღისათვის მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალების რეზერვის სიდიდე იქნება 15 გამრავლებული 7-ზე და გამრავლებული 10000-ზე, რაც უდრის 525000 ლარს. შესაძლებელია სადაზღვო ორგანიზაციამ განსაზღვროს, რომ ამ ტიპის ზარალების დასარეგულირებლად აუცილებელია მოცემულ საღრიცხო პერიოდში გამომუშავებული პრემიის ნამრავლი პროცენტზე და რეზერვით ამ სიდიდის მიხედვით გათვალოს. ასევე შესაძლებელია ამ რეზერვის გასათვლელად სადაზღვო ორგანიზაციამ გამოიყენოს ზარალიანობის კოეფიციენტის მაჩვენებელი. განვიხილოთ პროცესში ყოფი ზარალების რეზერვი. ზარალების ციკლის მეორე და მესამე ეტაპებზე ზარალის განცხადებისა და შესწავლის დროს მიმდინარეობს ზარალების რეგულირების პროცესი. სადაზღვო ორგანიზაცია არ იცის პასუხისმგებელია თუ არა ზარალის ანაზღაურებაზე. რამდენია ზარალის სიდიდე? რა პოზიციას ამასთან დაკავშირებით გადამწყვეტს და ასე შემდეგ. ანუ მას არ აქვს დეტალური ინფორმაცია ზარალების შესახებ, რაც აუცილებელი იქნებოდა ზარალის ანაზღაურებაზე გადაწყვეტილების მისაღებად. ზოგადად პროცესში მყოფი ზარალების რეზერვის გასაანგარიშებლად იკრიბება ყველა ზარალის სიდიდე, რასაც აკლდება სადაზღვო ორგანიზაციის საკუთრებაში გადასაცემი ქონების ღირებულება, რეგრესული მოთხოვნებით მისაღები თანხები და გადამზღვეველის მიერ ასანაზღაურებელი თანხები. შემდეგი გახლავთ დამტკიცებული, მაგრამ აუნაზღაურებელი ზარალების რეზერვი. ზარალების ციკლის მეოთხე ეტაპზე სადაზღვო ორგანიზაციას სრული ინფორმაცია აქვს ზარალების შესახებ და მიღებულია გადაწყვეტილება მათი ანაზღაურების შესახებ. თუმცა ანაზღაურება არაა გაცემული. ამ რეზერვის გამოანგარიშება ყველაზე მარტივია და შეადგენს ყველა აღნიშნული ზარალების ჯამს. შემდეგ ახლავთ საღრიცხო პერიოდში მომხდარი ზარალები. სადაზღვო ორგანიზაციის საქმიანობის ანალიზისათვის უმნიშვნელოვანესი გახლავთ საღრიცხო პერიოდში მომხდარი ზარალების, ანუ ამ პერიოდში მომხდარი სადაზღვო შემთხვევების შესაბამისი სადაზღვო ანაზღაურების ზუსტად აანგარიშება. მოცემულ პერიოდში მომხდარი ზარალები უდრის პერიოდის განმავლობაში ანაზღაურებულ ზარალებს, გამოკლებული პერიოდის დასაწყისისათვის მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალები, გამოკლებული პერიოდის დასაწყისისათვის პროცესში მყოფი ზარალები, მიმატებული პერიოდის ბოლოსათვის მომხდარი, მაგრამ განუცხადებელი ზარალები, მიმატებული პერიოდის ბოლოსათვის პროცესში მყოფი ზარალები. ნახაზე თითეული წერტილი მითითებულ წელს მომხდარი სადაზღვო შემთხვევა. ატოლია
2007 წელს ანაზღაურებული ზარალების. ბეს პლუს სე უდრის 2008 წელს ანაზღაურებული ზარალები. დეს პლუს ე უდრის 2009 წელს ანაზღაურებული ზარალები. ცეს პლუს დე უდრის 2008 წელს ანაზღაურებული ზარალები. ზარალიანობის მერკეობის რეზერვი დაკუთვნილია ზარალების რაოდენობისა და სიდიდეების საშუალო სიდიდეებიდან გადახრების გასაწონასწორებლად. ეს რეზერვი უმეტესად იქმნება იმ შემთხვევებში, როდესაც შესაძლებელია სადაზღვო ორგანიზაციის მიერ გასაცემი ანაზღაურების მნიშვნელოვანი რყევები საავიწყო პერიოდებში. ეს რყევები არ კომპენსირდება სადაზღვო პრემიებით და არ იფარება გადაზღვევით. სადაზღვო ორგანიზაცია მოცემულ პერიოდში ზარალიანობის სიდიდეს ადარებს დროის დიდ პერიოდში გათვლილი ზარალიანობის საშუალო სიდიდეს. თუ მიმდინარე პერიოდის ზარალიანობა აღემატება საშუალო ზარალიანობის სიდიდეს, აღნიშნული სხვაობა იფარება ზარალიანობის მერყეობის რეზერვიდან. ხოლო თუ ნაკლებია, ეს სხვაობა გადადის აღნიშნულ რეზერვში. ასევე მნიშვნელოვანია სხვა რეზერვების განხილვაც. გარდა ზემო აღნიშნული რეზერვებისა, სადაზღვო ორგანიზაცია თავისი საქმიანობის პროცესში ქმნის სხვადასხვა მიზნობრივ რეზერვებს. მაგალითად, კატასტროფული ზარალების რეზერვები ან პრევენციულ ღონისძიებათა რეზერვები ან რეზერვების სადაზღვო ხელშეკრულების შეწყვეტისათვის. სხვადასხვა სახის ვალდებულებათა შესრულების რეზერვები და ასე შემდეგ. სადაზღვო რეზერვების ფორმირება ხდება დაზღვევის სახეობების მიხედვით და ამ პროცესში გასათვალისწინებელია სხვადასხვა ფაქტორი. კერძოდ, სადაზღვო ორგანიზაციის პრაქტიკა, ასევე სადაზღვო ორგანიზაციის ფინანსური მდგომარეობა, გადაზღვევის სისტემა, ასევე მდგომარეობა სადაზღვო ბაზარზე და საკანონმდებლო მონაცემები. რეზერვების ფორმირება სადაზღვო საქმიანობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროცესია და იგი ხორციელდება პროფესიონალური სადაზღვო და აქტუალური მეთოდების მეშვეობით. არასწორად გათვლილი რეზერვები შესაძლებელია არასაკმარისი აღმოჩნდეს სადაზღვო ვალდებულებების შესასრულებლად, რაც საუკეთესო შემთხვევაში წარმოშობს სადაზღვო ორგანიზაციის საკუთარი ფინანსური საშუალებების გამოყენების აუცილებლობას, ხოლო უარეს შემთხვევაში კი შეიძლება სადაზღვო ორგანიზაციის გადახდის უნარობისა და გაკოტრების მიზნზე იქცეს.